Tengo como de 3 o 4 videos. Monta mal, pero entonces Slinky agarró la chic, nega la gata con un dedo. Da un otro. Chau, toba. Esa es la forma que pone. Tengo como de otro. Tiene audios. Shiok. A mí se hizo. Lo cuya. Amis rasta kuyam tamasta kide gabovat yesta ayes mankana yakmaqedi qolaze metsi dilo am tamashi puls ane ay play starter da ay ak tu gaqval 108 eriet 60 marto 5000 mogzeni da ak tu gaqval ay emebs esla 5000 mogzeni ay na khot მაგარი თამაშია ძალიან. დიდი ხანი არ ვიღებდი ვიდეოებს და გამომწერები და მაკრიდა. ამიტომ გირჩევთ რომ გამოიწეროთ არხი ახლა. ახლა ახალი წლისთვის უფრო ბევრი ვიდეოს დავდებ. ოპერაციონა გავიკეთა ფესზე და სახში უნდა იყო მთელი ზამთარი და ამიტომ სხვადასხვა გავაკეთებ ვიდეოებს გადავიღებ თითქმის ორი დღე არა მგონია მაგრამ შეეცდები რომ გადავიღო ერთხე არ იჩიოდის გავიკეთებ და აი ეხლა მოვჭი და ეხლა 25 რა წერია იმას გავაკეთებ გავავალ ოღონ სხვა მანქანით იმიტომ აი ეს მანქანა მაქნა იგი და არ დამეწის ია მაგარი მანქანა ჩანს ფულ ჩაგროვებ აი თამაში და მანქანებს ხიდულობ ძალიან მაგარია გიჩიოდ გადმოიწერთ როგორც უკვე შადოუ ფაითებს და მინეკრაფტებს აღარ გადავიღებ, იმიტომ მინეკრაფტი ბევრი ვირუსია, მაგრამ შადოუ ფაითი კიდე უკვე ახლა დაწყებო აღარ მინდა. მაგრამ შეიძლება გადავიფიქრო და ძილო შედო ფაითის გადაღებაც არ მგონია იმიტომ რომ დაბზარული აქ ეკრანი და ცოტათი ჭედავს და რელაკები ვაჭერ სენსორი ჭედავს აი ახლა მოდი ავიჩიოთ რა მანქანა აი ამ მანქანის ყიდვა მინდა ძალიან ბევრს იძლევა აი ნახეთ 10000 გაძლევს რა შეიძლება აი ეს ამოქნა პირი და რამის ესეც მინდა ეს მანქანა ეს დიდად არ მინდა მაგრამ ესეც მინდა აი პირველი რო შეხვალთ თამაში ფული გაქვს და აი ამ მანქანის ყიდვა შეგიძლიათ მარტო იმიტომ რომ არ ვიცი ეს მე შემდეგი მანქანა 100000 არის 180000 ეს 250000 ძვირები ათანდერობით არ არის დაყენებული აი ეს არის მეოთხე ძა მაგარი მანქანა აი სადაც არ მოს ო მეოთხეიდან გააგრძელე ასწავ გილოცავთ გიორგობას ყოლ არის გიორგობა და გილოცავთ ვინც უყურებს ყოლა გიოს ულოცავ ძალიან მაგარი თამაშია ესა
გაზაფხულზე შეიძლება შეძლო და დავდო ხოლმე ვიდეოები. მე არ ვიცი. მე ვცხოვრობ თელავში, კახეთში და თუ იცით სამრევლო სკოლა, მე იქ დავდივარ მეოთხე კლასში. ცოტა უჭირსაი აქ ასლა, მაგრამ ეგ არაფერი. კომპიუტერით არ ვიღებ, იმიტომ რომ რავი, არ მინდა. ისე რობლოქსის აკაუნტი მაქვს და ვინც თამაშობს რობლოქს, და მეგობრებს მეწერია LLUKK A0. LLUKKAA0. ეგრე მაწერია და მეგობრეთ აბჯარი მაწვია, აი ახალი ის რო დაემატა, აი იმისნაირი. გაიჭედა. ეს დიდ პრობლემას აწარმოადგენს, იმიტომ ახლიდან დავიწყებ და ეს ვაპირებ 10 წუთიან ვიდეოს გადაღებას. ადრე სხვა რაღაც მქონდა გადასაღები, წავშალე და სხვა რაღაცა გამოიწერა, ის ჭედავდა, ხან არ აკვირთავდა. აი ერთხელ მარტო 5 წუთიანებს აკვირთავდა და დიდ წუთიანებს, აი 10 წუთიანს და 20 წუთიანს აკვირთავდა. არ მაკვირთვინებდა YouTube-ზე და ახლა ეს რაღაც გავაჯერე და საოკე. ვიღებ უფრო კარგად, ამას დასტოპებაც აქვს ძალიან მაგარია და შემდეგ ვიდეოში ვაპირებ, რომ გადავიღო პლანტს ვს ზომბიეს 2-ის გადმოწერა, როგორ უნდა გადმოწეროთ. და იმაზეც დავდებ ხოლმე ვიდეოებს. ისე Play Store-ში რო დაწერო, პირდაპირ რა თქმა უნდა არ მოგიგდებს, რაღაც პროგრამა სჭირდება და განახებ და განახებ და თუ გიყვართ ეგ თამაში და ტელეფონშიც გინდათ რო გქონდეთ, გადმოიწერეთ. რა ძალიან მაგარია. დიდი არაფერი არ უნდა მაგ თამაშს. აი, გასაოცარი ტელეფონი არ უნდა. მაქ Lenovo Android-ი აღონთ პლანში, დიდი Android-ი და იმ ამაში მაგ გადმოწერილი აღონ თავისუფალი ადგილი უნდა გქონდეთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეიძლება ვერ გადმოიწეროს. ვისაც ჯერ კიდევ არ გაგვდა გადმოწერილი და ჩემ ვიდეოებს უყურებთ, გთხოვთ რომ გადმოიწეროთ და გაუზიაროთ თქვენ მეგობრებს და რა თქმა უნდა ლაიქიც არ დაგაუწყდეთ. მე თქვენს თუ გაგვთ ისინი კომენტარებში დამიწერათ, თუ არხი თუ გაქვთ დამიწერეთ და გამოიწერთ თქვენ არხს. ოღონდ რა თქმა უნდა თქვენც უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი. იამას გავალ და დაგემშვიდობებით. რა უკვე 10 წუთიანზე მეტი არ მინდა რომ გამომივიდეს. უი, უკაცრავად დავაბრუნებ ახლა. კარაში დაბრუნდით და დაგემშვიდობებით. ყანთ კიდე ცოტას რაღაცას დაგათვალიერებინებთ ჯერ. ჯერ ცოტა ხანია რა გეგეთ, ცოტა ხანიანი არ მინდა რომ გამოვის. აი თქვათ რამე მანქანა ავიღოთ. აი მაგალითად X-ი. ხო და ვაჭერთ Fly-ს. აი აქ შეხვალთ შუალაში 100 სერია. იმ გვერდზეა მარჯვნივ და დაჭერთ და შეხვალთ, განახებთ სადაც შეხვალთ. იქ არის უფასო რაღაცები და
და დიხარი მეებზე. რაღაც და და არ ვიცი რა ქვია მაგას, მაგრამ სივრცეა. მოიცავ.